გამარჯვებული ხდა და ეს ერთი გამოწვევები ქონდათ ლოჯისტიკურ კომპანიებს და ინჟინერებსაც ამ ამის გამო. Da, s-a pus la opisi, la stânciosul, am anati, mi s-a mazat chiar cu vizmi, mi s-a postat și, a postat și video pe care am făcut-o. S-a cacat-o și s-a pus la opisi, am postat sa acta, este cu Georgia, s-a pus, o să posta, este ok. Ok, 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 მაგრამ ეს არაფექტურია, იმიტომ რომ დაფარვა არა აქვს. დაფარვა, დაფარვა, ანუ იქავ თბილისში ვიღე თანხმობა. ო, არ საკურიერო, იმიტომ რომ არ საკურიერო და ამ ეს და ეს მუშაობს ეფექტურია, მაშინ თუ კარგი დაფარვა აქვს. თუ არა, ნუ საკურიერო შეგვიძლია. კარგი, ეხლა მოყავ ოფისი თავისი ხარჯებია, ანუ ოფისი თუ დიდისკეილი და ოფისი პროექტია ფიზიკური კურიერი. ეს თუ დიდისკეილი მუშაობა. მაგრამ ოფისი მინუსი საერთო ბევრი ის კაკ რეალისტები ან ბევრი ადგილია სადაც ამ პროდუქციას შეიძლება ახაცხობა და არ მაგათაც ოფერი. ისეთი მაღაზიები უნდა ქონდეს, ესეთი ადგილები უნდა ქონდეს, სადაც მარტივია მოხმარებისთვის მისასწრაფად და ცენტრალურ ადგილებში და ნუ შეიძლება ცენტრალურ ძალიან დაიგა, მაგრამ ადვილად მისა მოხმარებისთვის ადვილად მისასწრები ადგილები უნდა იყოს, ხო? და პრეტენზი დავუმატოთ. Da, გამოწვევები რა არის მოხმარებლებისთვის, გამოწვევები რა თქმა უნდა, პლასტმასში გვაქვს visibility, ანუ აროს ფოტოები კარენ თუ მოაქვს პროდუქცია. აი ეს დრო ის არ გვაქვს არჩევა შემთხვევაში არ არის შემთხვევები და მე ისევაც მოვიქრება როგორი მოგოც. შეიძლება იმ დროს 24 საათია ეს არის საუზ ამერიკის. ადრეს მოდა კოცერში წეშა, თორემ ეს. ხო, რა მე მეピア შეთქმულა, შეთქმულა, როცა გულები მიეკავს, მე მომა ძალვარ. ეს მაგას ვიფლებს სამყაროს სამართლის. მე მე ყვალ, მე ყვალი მე ამავე თქო ჟანავატობი და ასე მიდი სამყარო პროცესი საკონცეფციური. აი ზა ამპაკინგი ინსტალაცია არის აღწევა მოხარებისთვის. ასევე მოხარისხებს და ზოგადად ყველასთვის არის ქეში გადახდები დაუწევა საქართველოს თითქმის მოდის, მაგრამ ერთი ორი წლისი ხარჯ 50% იყო დაკვეთების ქეშზე. Proof of delivery, ანუ გარკვეულ პროდუქციის შემთხვევაში საჭიროა ხელმისაწერა სამუძველოს ჩაიბარე ეს პროდუქცია ან სხვანაირი წესებულების მიღება, რომ ეს პროდუქცია ჩაბარა მოხდა და ესე იგი, პროვლად შეპირებულ ვადებში შეპირებული ხარისხით მოხდეს მიწოდების აღზრდა, ესეც არის გამოწვევა. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. რაც შეეხება ხო აი ბერბერს ლოჯისტიკას და დაბრუნებას, ეს ამშოვანია აგრეთვე ნაში ელექტრონიკაში ისის რომ მოხმარებელს კონდეს ტრასტი ან კრედიბილიტი, რომ რაღაც თუ მას არ მოეწონება პროდუქტი ან რაღაც პრობლემა იქნება, მის აღდგენა შეძლებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სხვა შემთხვევაში ახალგამოდებლობა იგივეს, და სადაც ონლაინ კაფეებზე 14 დღიანი ეს
საქართველოს პოლიტიკა, მე ხარ ნუანსები და ნუანსები მშობლებს და ესენი ბოლომდე კაფე დაფასოვიდან ბავშვი მედია კონკრეტებები ჩავარდა უფრო დაიხეცა ეს კანდიდატობა. მისთვის ავალებული ვარ დაიგონო პროდუქტი. ანუ წარმოვიდგინე ხოდა იმან და არა კანდიდატობაში კარგად დაზუსტ წარმოვიდგინე ძალებულება ახლა პირველი სიტუაცია შემდეგ და მაგაზები ისეთა მუშაობა. ნუ ესე კან კაპიტალი სასწაულში კანდიდატობაში საერთო ონლაინ მაღაზია ვინც კიდის ძალებულე დაიგონოს. და მე ეს ვალდებულება როგორ დაწდება მასთან წარმოებას მოწოდებას შორის ეგ არ ჩანს გამოდები და არა ცი ყველა შეთანხმება ისედაც არ სამკაო მაშინ მაიც გაქვთ და მაგრამ ეს არის ყველა და მაგრამ მაგრამ გამოს და იმედი დაიხოცება და და ნუ უნდა მარტოდეს მოგებიანება